შენ ხარ ის, რასაც ფიქრობ მთელი დღის განმავლობაში. ეს სიტყვები დაწერა ადამიანმა, რომელსაც მსოფლიოს ნახევარი ჰქონდა ხელში. წარმოიდგინეთ, თქვენ ხართ რომის იმპერატორი, მართავთ 50 მილიონ ადამიანს. ომები მუდმივად მიმდინარეობს, ყოველი შენი გადაწყვეტილება კი ისტორიას ცვლის. მაგრამ ყოველ ღამე, როდესაც ყველა იძინებს, შენ ბნელ კარავში ჩდები და წერ, არა სხვებისათვის, არამედ საკუთარი თავისთვის. ეს არ არის უბრალოდ ამბავი, ჩვენ ვსაუბრობთ მარკუს ავრელიუსზე, რომის ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ იმპერატორზე, რომელიც ამავდროულად ფილოსოფოსიც იყო. მისი მედიტაციები არის პირადი ჩანაწერები, რომლებიც არასდროს არ უნდა გამოქვეყნებულიყო. ეს ჩანაწერები მოიცავს იმპერატორის აზრებს, რომლებიც ღამე უჩნდებოდა, შიშებს, საკუთარ თავთან საუბრებს და ასე შემდგომ. სწორედ ეს ტექსტები გახდა ისტორიის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ფილოსოფიური ნაშრომი. სტოიციზმის მთავარი იდეა მარტივია. შენ ვერ აკონტროლებ რა ხდება შენს გარშემო, მაგრამ შეგიძლია აკონტროლო როგორ რეაგირებ ამ ყველაფერზე. ყველაფერი რაც ხდება შენთან, შენივე აზრების შედეგია, წერდა ავრელიუსი. ამიტომ წერდა ყოველ ღამე. ეს იყო მისი ვარჯიში, არა სხეულისა, არამედ გონებისა. თუ ადამიანს, რომელიც მთელი რომ მიემორჩილებოდა, ყოველდღურად სჭირდებოდა საკუთარ თავთან მუშაობა, წარმოიდგინეთ, რამდენად მნიშვნელოვანია ეს ჩვენთვის. შენი აზრები ქმნის შენს რეალობას, შენი რეაქცია განსაზღვრავს შენს ცხოვრებას. ამას 2000 წლის წინ ფიქრობდა რომის იმპერატორი. და სანამ ავრელიუსის წიგნს გადაშლი, გაიხსენე, რომ ეს უბრალოდ პირადი დღიური იყო, რომელიც სხვებისთვის არ დაწერილა. წესი და რიგით ის ფერფლად უნდა ქცეულიყო, მაგრამ მაინც მოაღწია ჩვენამდე და უბრალოდ წიგნების მაღაზიაშიც კი შეგიძლია მისი ყიდვა. ჭკვიანმა და ძლევამოსილმა იმპერატორმა ვერ გათვალა მარტივი ფორმულა. თუ არ გინდა რომ შენი ფიქრები წაიკითხონ, მაშინ არც უნდა დაწერო.